დღეს მთელი დღე საშუალება ჰქონდა პირდაპირ ეთერში ედევნებინა თვალი თუ რა ხდებოდა თბილისსა და რეგიონებში, იქ სადაც გლობალ ტივის საწყობებია განთავსებული. ხელისუფლება აყადაღებს ანტენებს და რესივერებს. პროცესი თბილისის პარალელურად ქვეყნის თითქმის ყველა რეგიონში მიმდინარეობდა. გლობალ ტივის ანტენების აღწერა და დაყადაღება მიმდინარეობდა ქობულეთში, სამტრედიაში, ქვიტირში, ყვარელში, თელავში. ამ დროისთვის პოლიციელებმა უკვე დატოვეს თელავის გლობალ ტივის ოფისი. იქ დაახლოებით 50-მდე სატელიტური თეფშია დაყადაღებული, მათ შორის ის თეფშები, რომლებიც რაიონში დასამონტაჟებული დაჟებლად იყო გატანილი. პოლიცია მუშაობის პროცესში შენობის დატოვების და იქ შესვლის საშუალებას არავის აძლევდა, მათ შორის არც სხვა ოფისების თანამშრომლებს. ყვარელში გლობალ ტივის საწყობში ანტენების დაყადაღების პროცესი ასევე შუა დღის 4 საათისთვის დაიწყო და ჯერ არ დასრულებულა. ადგილზე მუშაობენ საგამოძიებო სამსახურები. საწყობის მენეჯერის განმარტებით უკან მოხდა დაბრუნება იმ სამუშაო ჯგუფებსას, რომლებიც ანტენების დასამონტაჟებლად იყვნენ რაიონში გასულები. უკვე დაბრუნებული ანტენების ჩათვლით ყვარელში დაახლოებით 2000-მდე რკინის კონსტრუქცია დაყადაღებული. სამეგრელოს რეგიონში ანტენების დაყადაღება 6 საწყობში მიმდინარეობს, მათგან 2 საწყობი სენაკშია, 1 აბაშაში და 3 მარტვილში. ამ საწყობებში ამდრომდე მუშაობენ პოლიციელები, განსაკუთრებულად კაცრად ისინი სენაკის ოფისებში მოქმედებდნენ, სადაც ასევე აწარმოებდნენ ვიდეო გადაღებას. პოლიცია სენაკში განსაკუთრებული აგრესიულობით გამოირჩეოდა. სამტრედიის ოფისში პოლიციამ გლობალ ტივის კუთვნილი ანტენები ოფისის პირველ სართულზე შეიტანა და დაალუქა. ამ დროისთვის პოლიციელებმა ოფისის ტერიტორია უკვე დატოვეს. ისინი აცხადებდნენ, რომ განჩინებას, რომლის საფუძველზეც მოქმედებდნენ, ჰქონდა მოსამართლის ხელმოწერაც და ბეჭედიც, თუმცა მათ ეს განჩინება გამგებელს წარუდგინეს. პოლიცია აცხადებს, რომ სახლის პატრონი ადგილზე არ იმყოფებოდა, სწორედ ამიტომ წარუდგინა გამგებელ სასამართლოს გადაწყვეტილება. სამტრედია პირდაპირ ეთერში პატა ლაგულოვა საუბრობს იმის შესახებ, თუ რა ხდება დღის ბოლოს გლობალის ოფისში. პატა. დიახ, ნათია, 10-ოდე წუთის წინ დასრულდა გლობალ ტივის ანტენების დაყადაღება სამტრედიაში. მთელი დღის განმავლობაში ჩვენი გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა აქ, თუმცა ჩვენს გადამღებ ჯგუფს არ მიეცა საშუალება უშუალოდ ენახა ის დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც მათ მოახდინეს ამის დაყადაღება, ანუ სასამართლოს განჩინებაზეა საუბარი. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია გავესაუბროთ გლობალ ტივის იმერეთის რეგიონის წარმომადგენელს, ბატონ ირაკლი ბურძენიძეს. ბატონო ირაკლი, რომელ საათზე შემოვიდნენ თქვენთან პოლიციის თანამშრომლები და განჩინება განახეს თუ არა თქვენ? დაახლოებით დღის 4-ის ნახევარზე კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები შემოიჭრნენ ამ ოჯახში ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე და მოგთხოვეს ტერიტორიის დატოვება. არანაირი განჩინება, არანაირი ორდერი მათ არ წარუდგენიათ. მათ რაღაც წაუკითხეს სოფლის გამგებელს და ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ არ იყვნენ ვალდებულები რაიმე განმარტება მოეცათ ჩვენთვის. და ასევე ჩვენ ვიცით, რომ შემდეგ ნახეთ თქვენ ეს დოკუმენტი შიგნით ჩასვლის შემდეგ და ქონდა თუ არა მას ხელმოწერა ან ბეჭედი? არანაირი ხელმოწერა და ბეჭედი ამ დოკუმენტზე არ ყოფილა. მადლობთ, ბატონო ირაკლი. ნათია, ჩვენ დღეს მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით მოგვეპოვებინა ეს დოკუმენტი და შევსულიყავით შიგნით ამ დოკუმენტის გადასაღებად. ჩვენ ამისთვის თხოვეთ თვითონ პოლიციის უფროს, სამტრედიის პოლიციის უფროს ზვიად ობოლაძესაც განეცხადებინა კომენტარი, ან ეჩვენებინა ეს დოკუმენტი, თუმცა ამის უფლება ჩვენ არ მოგვეცა და ჩვენ ახლა ეთერში შეგვიძლია ნახოთ ეს კადრებიც. თქვენ რატო უნდა დაგანახოთ მიმზადე? მერე თქვენ მიხედეთ თქვენ სახლში, გადაიღეთ ბატონო მიმზადე, აქ ნუგვიშნით ხესო. მაგ რატო არ ნაჩვენებ ორდერს? თქვენ არ გაჩვენეთ? არ გაჩვენეთ? სულ არ ვიცი ვინ ახალ საბუთი რავი კამერა და მიმზადები სახლში სახლში. მერე რა ჟურნალისტი რომ მზადე? სახლში მესახლში მზადები? თქვენ ფლობელობაში ვატარებთ? თქვენ ფლობელობაში ვატარებთ? გამოძე მოქმედებს ძალიან ხო თქვენ ნუშეგვიშით ხელს. ა
დიახნათია, კიდევ ერთი საინტერესო დეტალია სამტრედიაში, კონკრეტულად საგამოძიებო სამუშაოების დროს შიგნით იმყოფებოდა გამგებელი, ეს არის მამუკა ნიკოლეიშვილი, რომელიც პოლიციასთან ერთად იმყოფებოდა შენობაში, თუმცა რატომ და რისთვის არც პოლიციას გამოცხადებია და არც თვითონ, ის პოლიციის მანქანაშივე ჩაჯდა საგამოძიებო სამუშაოების დასრულების შემდეგ და თვითონ პოლიციამ წაიყვანა, თუმცა კომენტარი მას გადამღები ჯგუფისთვის არ მიუცია. ნათია. მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა სამტრედიდან. პატა ლაგულავა საუბრობდა პირდაპირ.